შემთხვევით შეიძლება გოლი გაიტანო. შემთხვევით შეიძლება კაც ააქციო. შემთხვევით რა ვიცი, იმდენი რამე მოხდა რა ზმაო, ხო? აი შემთხვევით შეიძლება შენი ცხოვრება შეიცვალოს, რა. ისეთი რამე მოხდა, მაგრამ როცა შტანგაზე 400 კილო არის, იმას შემთხვევით მოგივიდათ ასე მანქანით, ვიდიხართ, ძროხ არის წინ. თუ შეგიძლია ვთქვა, თუ შეძლებთ, რომ აიყვანოთ ხელში და გადაასვათ გვერდზე, ტრანსისიკე. მე თუ მომინდა გადავა. შოთასაც თუ მოუნდა გადავა, მაგრამ თუ მომაჩემია რულზე? მანქანა უკიდე, ბიჭო. მანქანა უკიდე და 5 ჯერ დაეჯახა თვეში. გადავაგდე მანქანა. და ბოლოს საპატრულოში მივედა ძროხასი მე უნდა ამეღო. და 5-ვეზე გადმოვუხდა. მოგესალმებით მეგობრებო. ჩვენი უკვე მეოთხე პოდკასტია. ხო, მეოთხეა. მეოთხეა. და დღეს ჩვენ სტუმრად ყავს შოთა გოგობერიშვილი. პარო შოთა. მოგესალმებით. როგორ ახარ? კარგად, როგორ ახართ? შოთა გოგობერიშვილი არის მომავალი strongman-ის ესე იგი ღირსეული წარმომადგენელი საქართველოში. ჯერ 21 წლის არა და შენი სპორტის. კი ბატონო, გამგზელებელი ასე მოთქვა. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მიგენ თამაშობა. 21 წლის უძახი. კაი, ახლა მე შოთაზე ჯერ გამლაფავს. აი, მე შოთაზე ახლა თითქმის ყველაფერი ვიცი სპორტულ კარიერაში, მაგრამ ხო მაინტერესებს შენი შეკითხვები და მე პროფესორ კუთხით შევუყვები მე შოთას. და ჯერჯერობით შენ დაუშვი შეკითხვები, რაც გაინტერესებს შოთას. მე რა მაინტერესებს ახლა შოთა, შეხედე? შენ სამხელა უნდა გახდეს საბოლოო ჯამში, ეგ ახლა დაკლებულია კიდე ცოტა. ვაპირებ და ძალიან მინდა რომ გავხდი ამ ხელა. ჩამართვები შედეგებითაც და მე დიდი ვიდეო მევასება. დიდებთან ზოგადად მე ადამიანი მოხეული ვაშკაცი ხარ რა ისე მე ახლა ვინმე ვარ თქვა ესე იგი მე პატარა ვარ თანაც და რა ვარ დავაშავებ. რა უნდა ამაშვენთან. შოთა. ესე იგი ამ სპორტში მოღვაწეობ, მაგ კი ვიცი მე პრინციპში. ისიც ვიცი რომ დრამზე უკრავ კარგად და ასწორებს იმიტომ რომ რაღაცა დრამით საკაცო მამაკაცური სპორტია. და დღეს ამოხდა? და დღეს მოიგო შეჯიბი, ხო? საქართველოს ჩემპიონი გახდა. საქართველოს ჩემპიონი გახდა, გილოცავ კიდევ ერთხელ. აი ხარ მადლობა. ძალიან კაია და მიხარია რომ ამ სპორტს ყავს წარმომადგენლები და სამომავლოდ ახლა კოსტასთან ერთად ნამყოფი ვარ სხვადასხვა ქვეყნებში თუ არა და ერთ ქვეყანაში მაინც სხვაში უცხოში და იქ ისეთი გარემოა, ისეთი ხალხია და იმ დონის შეჯიბრები მიდის და კიდე რაც მე არა მაქვს ნანახი რომ რავი წარმატებებს გისურვებ რომ აი რა გზაც აქვს კოსტიას გამოვლილი და ამ შეჯიბრებში რეებიც აქვს ნანახი, რა ისტორიებიც აქვს, რა ქვეყნებიც აქვს შემოვლილი და რა ხალხთანაც არის ნამყოფი. ეს ყველაფერი ძალიან მალე დაჩქარებულ ტემპში გაგეულოს და მალე მენახე როგორ ამარცხებ იქ ზოგიერთ ამის პადელნიკ სტრონგმენებს. აი ხარ მადლობა. კაი. სხვა ახლა შენ რაღაცები მომიყევი, ვთქვათ, რა ეტაპზე ახლა შოთა, რა დრო დაჭირდება რომ ვთქვათ პროფესიონალურ სპორტში გადავიდეს და ასე შემდეგ. ჯერჯერობით საწყისებში ვარ რა. იმიტომ რომ ამ სპორტს უფრო მეტად აცოქს ასახში შედიხარ. ხო. მით უფრო ის აქვს რა, კარგი შედეგი აქვს ძალის ხვივ. მაგალითად ძიუდოში რო ვთქვათ, ხანდებისმიერ ჭიდაო სახეობაში ან შტანგაში რომ ბავშვობიდან უნდა შევიდეს ამ სპორტში ადამიანი რომ ტექნიკა დახვეწოს და რაღაცა ანუ შედეგებზე გავიდეს, აი სპორტი არა ამაგისთვის რა. ანუ შეგიძლია ჩეულებიოთ დაჟე 20-25 წელს სახში დაიწყო ეს სპორტის სახეობა და ძალიან მალევე შედეგებს მიაღწიო რა. ანუ რაც უფრო ჩამოყალიბებულია ორგანიზმი და დასრულია და უფრო მეტად ჯანებზე მიდის უკვე 20-22-დან ზემოთ იწყება უკვე ნელ-ნელა ასვლები რა. ეხლა შოთა იმ პერიოდში რა ყველაზე რთული პერიოდია ხა აი მაგ გარდატეხისას
იმაშია. წონებზია რა, აი 300-მდეა მისული და 300-ის ზევით უკვე ჭირს და ერთი გახსნა უნდა. ანუ 300 არის გარდამტეხი წონა საშუალო. ნუ ერთ-ერთ მოძრაობაზე რა. მაგრამ ახლა სტატიკურებზე ლაპარაკობ, ნუ ზოგადად 100 კილო ყოფილა გარდამტეხი წონა. აი ხო და ერთი იქიდან რო იწყება უკვე ეგ. ხო, წონის მომატებასთან ერთად წონის დახვეწა, წონების მომატება და რა ვიცი რა, ერთი მე ვფიქრობ, რომ 3-4 წელიწადი უნდა. Ну, აი, იქ შეაბიჯოს ყათაც საჭირო. ჯერჯერობით სამოყვარულო დონეზე ნორმალურად ავართ და მე უკვე ეტაპობრივად მასე ვიყავი, მეც ახლა მეც პროფესიონალი თავიდან გავყოფილო კაცო. ეგრე დავიწყე. 21-ის ვიყავი გაგრას მე საერთაშორისო ჯგუფებზე და გამოვდიოდი და უკვე საპრიზოებს ვიღებდი რა. სტიმულია. ყოველი შენი შედეგი არის სტიმული რა. სხვათა შორის დღეს ჩვენ აქედან ჩვენი პოდკასტიდან რო დამთავრდება ჩვენი პოდკასტი, ნუ შოთას გავაცილებთ რაჯაშია წასასვლელია, სუდია მიდია და აი შეხედე, ახლა ყველაფერი კაი აქ ამბობ შეგაიგე, ანუ კარიერაშიც ბოშიო შენზე ამბობ ხო? ანუ მონაცემები აქვს. მიზის მეშინები ამბობ ყველაზე მაგა, ანუ მონაცემები აქვს სტრონგვენსუსზე, კაი სტრონგვენი გამოვიდა. მაგრამ ერთი მინუსი რა შეხიცი? რაჭველია, ვიცი. მე რაჭველი. რაჭველის მინუსობა რაჭველი რომ მაგიდო კი არა. რომ უნდა გაბრაზდეს წონის ასაწევად. არა, რო გააფუჭებს წონას მე ბრაზდეს. ანერი პოზნი, აი სულხასის გზა. თავიდან მეუნები, რომ ახლა გაბრაზდეს, ახლა უნდა მაგას, ახლა. მაგაზე გვაქვს სერიოზული სამუშაო. ასე დადის, აი ჩამოждდება საგას. და ფიქრებშია საგას. გააფ ახლა დღეს იგივე მოხდა. გააფუჭა წონა და მევიდა და მე ვიგებ ოჯველი. რას მეიგებ? ჯერ აწია და მე ვიგებ. სხვათა შორის აქედან პოდკასტს რო დავამთავრებთ, აქედან უნდა წავიდეთ დარბაზში, ათლეტიკში, რომელიც არის ავტომშენების ქუჩა 12 ნომერში და ათლეტიკს აქვს ძალიან მაგარი სურპრიზი ჩვენთვის, ну ზოგადად ყველა მომხმარებლის, მისი მომხმარებლისთვის, მაგრამ კოსტიაზე მითხრეს, რომ კოსტიასთვისო გვაქვს ძალიან მაგარი სურპრიზი გაკეთებულიო და ну არ ვიცი რა სურპრიზი არის, ახლა მეახლობით ხვდები, მაგრამ ალბათ რო ჩავალთ ერთად ვნახოთ რა გააკეთა ხალხმა, ისე ეს ათლეტიკი ძალიან გამოირჩევა იმით, რომ აი ქართველ სპორტსმენებს ძალიან პატივსცემენ რა და ისტორიული პიროვნებები, ვინც არის ზოგადად ქართული სპორტის წარმომადგენლები, თითქმის ცდილობენ, რომ ყოველთვის რაღაცა წამოწიონ თავის დარბაზში წინ და რაღაცა გაუსვან ამ ყველაფერს ხაზი. კაი, რაჭა მშვენიერი ხარ, რომელი სოფელში ხარ რაჭაში? ამბროლაურის რაიონის სოფელი წესი. წესი. რაჭის საერისთავო სოფელია წესი სხვათა შორის. წესი არის წესი. წესი არ რომელი სოფელი იყო, არ ვიცოდი ნამდვილად. მე გეოგრაფიაში და შოვის იქითაა თუ შოვის ქვემოთ? არა, შოვის ქვემოთ არის. შოვი უკვე ბოლოშია. შოვის იქით უკვე კავკასია. და როდის დაიწყე პირველად, როდის გადაწყვიტე, რომ რაღაცა ამ ხელა წონებს უნდა შეჭიდებოდი და ძალოსნურ სპორტში უნდა გეცადა შენი თავი? სტრონგმენში. სტრონგმენში. სტრონგმენით 2020 წელს დავინტერესდი. კოტეს ვიდეო ვნახე ბათუმში რომ მოიგო საქართველო რა და მაშინ მომეწონა ეს სპორტი, მაგრამ რომელი წელი იყო? 2020 იყო. ბათუმში. ხო, ახლა მე რა მაინტერესებს, იცი, აი კოტეს ვიდეო რო ნახე და მოგეწონა, გაი მე ვნახულობ ამ ვიდეოებს და მომწონს, მაგრამ ამბიციები ნაკლებად მაქვს, რომ რაღაცა 304-ს კი არა, 50 კილოს როცა ქლოშინო ძაღლივით. ანუ რაღაცა მანამდე წინაპირობა გქონდა, რომ რაღაცა ვარჯიში, სამბავში ან რაღაცაში რომ ვარჯიშობდი კი, მაგრამ ისე ძალიან ძლიერი და რაღაცა არ ყოფილა. თან ძალიან გამხდარი ვიყავი. 65 კილო ვიყავი მეგონი მაშინ. 2020 წელს, ხო. ანუ 1-200 კილო რომ მივიმატო, შეიძლება რაღაცა წამოციო მე, ეცა არა, არ გამომივა. მე როგორ წავიდა იქ სოფელში დაიწყე ვარჯიში? ჩემით გავაკეთე რაღაცეები, ვარჯიშობები. დავსვარგე და იმით დავიწყე რა, ქვები და რაღაცა. ძალიან მაგარი. ანუ სვარგა რაღაცა. სვარგა გესმის. ქვები მეც გავაკეთეთ ერთად. რიგის ქვებით დავიწყე მე. აი დიდი რიგის ქვები, დინარის ქვები. დიდი ქვები, ბუნებრივი. ბუნებრივი ხა, ხო. რიონთან ჩავიდოდი და ვარჯიშობდი.
აუ რამხელა мотиваციაზე ხარ? მაგარია. მე ჩამოვედი ქუთაისში 2021-ში და კოტეს გავიცანი. აჰა. ხო, იყო ჩვენთან დარბაზში მოსული მახსოვს. ვარჯიშობდა აწყება მინდა ორ ვარჯიშისა და 160 ქონდა მაშინ ამოწევა. და აა, მეგონა რომ მაგარი შედეგი იყო. ანუ ნავარჯიშები მოვიდა ასე თუ ისე. რა ხო რაფერა იცი ადამიანს თუ გინდა რაღაც ის არა მარტო სპორტში დათო ხო ისე რაფერაც თუ რამე სურვილი გაქვს მონდომა გაქვს ყველაფერი მოდის ნენელა თავარი არ უნდა იჩქარო რაღაც სურვილი იყოს და არ გაჩერდე ხო არა პირიქით მეც მასე მგონია რომ აი მასე დაწყებული ვარჯიში თუ უფრო ბევრს აღწევს ყველა შენც მასე არ დაიწყე რაღაც შენი გაკეთებული რაღაცეებით ყინულში თოვლში მე ვიდეოები მაქვს ნანახი შენ ძველი YouTube-ის არხზე ასე მაშინ რა ვიცი გააკი ვიდეოები მე ასავით არის გამოყრილები ვიტარია სალ და გამოყრილები ვიტარია შეგრებული ერთი კაცი და ამ თოვლში და ებაში რაღაცებს და თუ სადმე ძველი ტრაქტორი დახენ ან ტრაქტორის პაკეჯკა ყველა გვერდა წამოღებული და აცხადა და დარბიენა ტრაქტორებით და ეგა მე ნახე აი ბიჭების პროგრესი არის ძალიან მალე ხდება ამათი პროგრესი რა შოთას გარდა არის ერთი 4 ბიჭი ახლა საქართველოში რომელსაც კონკურენცია აქვს თეთრონში რა და ნახე ისეთ პერიოდს მოესწრენ რომ დარბაზებია შტანგებია ნაირ-ნაირი 2000 დოლარიანი შტანგები წონები კომფორტი ნებისმიერი სავარჯიშო სტრონგმენის ხო და დროს ლობიანს ვეღიდი ხო არა ჩემ დროს გაჟე კრეატინიც არის ყო აი სპორტული კვება რა რაც უნდა მიიღოს ადამიანმა ეგ არისო და რო არისო და ცინა მჭირდებოდა და ამყოფნი და სოიოს ყიდულობდით ბიჭო ხაშავდი ამ სოიოს და ნარჩენებს კაროში წურავდი და მე ვანილს უშობოდი ამ წვენს და გემოებს და იმას სვავდი ბიჭო გარღოული ვიყავი იმის გამო რომ არ მქონდა საშუალება და საშუალებას რომ მქონდა თუ ვინმე არ გამოგიგზავნიდა საღაციდან კაროჩე ამ პრეპარატებს ვერ სვამდი რა რაც დაშვებულია ახლა კრეატინი და პროტეინს და თუ ვინმე მაჩუქებდა ახალი წელი მქონდა ზო ხო და პროგრესი იყო ნელა არ ქონობის გამო უვიცობის გამო იმიტომ რომ პირველად საქართველოში შემოვიდა და პიონერი ვარ ამაში რა ხო და ბიჭები კარგად პროგრესირებოდნენ იმიტომ რომ ღმერთის წყალობით მე ვარ შემიძლია რაღაცები ვასწავლო შემიძლია კი და ვასწავლე ყველაფერს და ის პირობები დახვდათ და წლიდან წლამდე ძალიან დიდი პროგრესია ხდა ხო ანუ მე თქვა რომ მივახციე 26 წლის ასაკში უკვე რომ მივახციე ამათ შეუძლიათ რომ 24-23 წელს უკვე მაგრად იქნა რა ძალიან საბოლოო ჯამში რა გეგმები გაქვს ახლა ეგ იმითხარი სვარკარო იცი კაი რა სვარჯიგობა არ ამგონია გაინტერესებდეს რა არის მიზანი სადაც გინდა რომ მიხვიდე ამ სპორტში ესე იგი წელს არის ევროპის ჩემპიონატი საფრანგეთში ეგ არის ჩემი მიზანი რომ მოვიგო ევროპა სოფლიო წელს და შემდეგ უკვე მინდა რომ კოტეს დონეზე წავიდე რა ნელ-ნელა ამის საჭიროა რომ მოვიგო არნოლდ კლასიკი პირველ რიგში ჯერჯერობით და ანუ ეს არის ჩემი გეგმა რომ მოვიგო ევროპა სოფლიო და არნოლდი წელს და ისეთ უკვე სხვა გეგმებიც გამოჩნდება სხვა შეჯიბრებიც ძალიან მაგარი ერთ 3 წელი უნდა მაგას რო ავიდე რა პროფესიონალებამდე ანუ მეგობრებო რო ვიცოდეთ საფრანგეთი ესე არის არსებობს მოყვარულები არსებობს პროფესიონალები მოყვარულიდან იწყებ და ადეხა პროფესიონალებში შოთა გახდა შაშან სოფლიო ჩემპიონი სტრონგმენის ძველი წესებით სოფლიო ჩემპიონი გახდა გერმანიაში და ეს არის ტრამპლინი იმისი რომ ამ პროფებში მოხვდე რა ხო და ბევრს ეშლება რამდენი სოფლიო ჩემპიონი ხავთ რამდენი სოფლიო ჩემპიონი ყველა პროფესიონალები ხო ვერ იწყებს რაც ხო და პროფებში რომ მოხვდე დიდი შრომა ჭირდება და ამ შრომას გადის ეხლა შოთაც ეტაპებია გასავლელი ხო რა სოფლიო ჩემპიონი ხდება კაცო დიდი სიხარულია ახლა მეც მასე ხდებოდი ევროპის და სოფლიო ჩემპიონი მოყვარულებში და იქამდე უნდა მიხვიდე ეგ რთული გზა იქ რო შეხვალ უკვე მე სხვანაირად იქცევი, საერთოდ სხვა мотиваცია გეძლება რა. ესაა უკვე ყველაზე რთული პერიოდი და ამას გადის ახლა შოთას რა. ახლა სირთულეები რა არის? მაგალითად აი რაღაცა ფინანსური მხარეც ხო ჭირდება ამ ყველაფერს. ძალიან დიდი თან. ძალიან დიდი, ხო? და აი დაახლოებით რავი თქვენ უფრო გეცოდინებათ წლიდან წლამდე აი თქვენ სპორტში აი მაგალითად ვარ საქართველოს სახელით მინდა რაღაცა მოვიგო საბოლოო ჯამში ჩემი მიზანია მოვიგო მსოფლიო საქართველოს სახელით. აი მე არ ვიტყვი იმიტომ რომ პროფესიონალი ვარ და მას მოსწორებს ახლა World Strongest Man-ი ყველაფერი და აი ბაზარია და ახლა შოთამ თქვა სამდენი უჯდება ახლა იმიტომ რომ ეს 2 წელია
უკვე შედეგებიც მოემატა, ხარჯებიც მოემატა და თქვა შოთავს რამდენი დაუჯდა თქვა წელიწადში. ხო, ანუ გინდა არ გინდა, შენი თავი უნდა შეინახო, რაღაცა პრეპარატები გჭირდება, კვება გჭირდება, სწორი რაღაცები დაახლოებით უბრალოდ რა არის, მინდა რომ საზოგადოება მიცოდეს, რომ ეს ადამიანები თავის ფულს ხარჯავენ და თავის იმას, ანუ არავინ ვიღაცა მოგვეხმარა და აუ და მიდი აბა უბერეთ ბიჭებო საქართველოს ასახელეთ და აღება ფული და ყველაფერი წამლები, უმას არ არის შენით გიძევს ყველაფრის გზის გაკვალვა და რა თანხებია დაახლოებით და რა საჭიროებებია კიდე ამასთან ერთად. ესე იგი, ეხლა თვეში 3000 ლარამდე ხარჯავ რა და ეს არის 70% რა. რაც ჭირდება მაგისი. საკმარისი კიდე არ არის. ბიჭო, წვალებით მიწევს რა. მამა ჩემია ჩემი სპონსორი და ეს მანდ ჭამაში თქვა და იმაში თუ პრეპარატებში ვიტამინებს რაღაცებს ეხა აუსო. იმდენად, რომ არ არის საშუალება რა, არ სპონსორი არც ან ზვირია ძალიან და. ხაზე რამხელა ის უნდა. რაც ჭირდება მოკლედ ყველაფერს ვერ ვიღებ რა. რამხელა რესურსი. მე იმედი მაქვს რომ რაღაცა კი კოსტიამ ისაუბრა რომ ჩვენ დროს უფრო ცუდი მდგომარეობა იყო და ახლა კიდე რაღაცა უკეთესობები არის და რესურსი არის მეტიო, მაგრამ ბიჭო რა ვიცი, აი მინდა რომ როგორ იყოს იცი, აი თქვენნაირი ხალხი ვისი საერთო დიდი მიზანიც არის რომ რაღაცა ამ ქვეყნის დროშა მსოფლიო ბაზარზე გაიტანოს, მე მინდა რომ რაღაც არსებობდეს ისეთი პროგრამა, რომ აი ეს ადამიანები რაღაცა კონკრეტულ სიაში იყვნენ და ან სახელმწიფო, ან კეთილის მოსურნე ხალხი, ვისაც უნდა რომ რაღაცა ასე ახალგაზრდა სპორტსმენებს ხელი წაუკრას ამ რაღაცა, კარგი იქნებოდა რომ რაღაცნაირად ეხმარებოდნენ რა ამ ხალხს, რომ რაღაცა ეს შედეგები თუ ყველაფერი გექნება ის პრეპარატები, ის მომზადება, ის საუკეთესო რაღაცები, შედეგს დადებ ბევრად მალე, ხო? თავისთავად. ანუ ის მის კომენტო რომ ანუ ფინანსური ხარდაჭერა ჭირდებათ ბიჭებს იმაში რომ აი ეს სპორტული კვება და აი ჭამა რატო არ დარბაზი და შტანგა და ბლინები და აი სტრონგმენის მოძრაობები და ჩასასწრებელი დასახური ყველაფერი რა. ამიგე? არა ვერ დავიწუწუნებ ახლა რომ აი დარბაზი არ გვაქვს და ჩასასწრებელი არ გვაქვს და თქვა სპორტული ეკიპირება არ მაქვს. ვაფშე არ მინდა ფედერაცია ისევ შუქნი ყველაფერს იმდენი მაქვს. ამიგე ბიჭებს ყველას ვაფშე. არა ეგ პრობლემა, უბრალოდ ნახე ყოველთვიურად, აი იმხელა კალორიებზე გადის ყოველ თვე, ყოველდღიური ჭამა, ყოველდღიური ვიტამინი, ნებისმიერ ვიტამინის მაღაზიაში შედი. არა აქვს მნიშვნელობა 4-3 ფირმა, ხო? ვერ იყიდი ძმაო. ერთი პროტეინი, აი გეფიცები 2 კილონახევრიანი, რომელიც ისმება დღეში 3ჯერ, ნუ ჩვენ სტროგმენები ვართ და მეტი კალორიები გვჭირდება, რომ მე ჯანზე ვიყოთ, აი ბოდიბილდერები არა ვართ. 5 კილოზე რაღაცა სიროებს აკეთებ. ხო? შეიძლება იყიდი ძმაო და 250 ლარიდან 300 ლარამდე უნდა ერთს ძმაო და იგიც ყოფილი შენ აი გახიე გამოხიე ერთი კვირა შეიძლება იმყოფინო. რამდენი უნდა იყიდო მაგისა და ვადირეს იმო. რამდენი გჭირდება? ეს მარტო ერთი და იქ როა დასახელება კრეატინი უნდა, პროტეინი უნდა, ამინომჟავები გინდა, ისენი გინდა, რა ქვია, მინერალები გინდა, ყველაფერი გინდა, აყვები ძმაო და გადიხარ 5000 ლარზე ერთ მომზადებაზე. ვიტამინებზე მარტო ის. ეს მარტო ვიტამინებზე. ძალიან ბევრი. ხო და აი მაგაშია პრობლემა ზუსტად აი ფინანსების ამბავშია. აი ეს სპორტული კვებები რაც მოხდა საქართველოში, აროჩე მაგარი ხელმომჭირნეები არიან, აროჩე რა არ გაცემენ არაფერს. იგიც არჩეული სპორტსმენები ყავთ თუ ყავთ და ერთ რაღაცას მიუგდებენ და უნდა არეკლამო კიდე და არეკლამო და გახადო გვერდი იმათი გვერდი უნდა გახადო რომ შენ რაღაცა მოგცენ. ანუ ღირებული არაფერი არა. აი მიდიხარ და ეუნები და გასპონსორებენ და გაძლევენ მიზერულს. და შენ ამასთან ამ მიზერულის აგებაში უნდა გააკეთო ისე რომ ესენი აპიარო რა. ანუ ეგენეს არ არიან ისე რა მარტო სპორტში, ყველანაირ მაშინ მასეა თუ რამეს აკეთებ, ყველგან არ ვერ ხვდებიან რა ღირს ის, რასაც შენ აკეთებ და უნდათ რომ რაღაცა ხო მინიმალურ დანახარჯით გამოგიყენონ ბოლომდე რა. ეგრეა. და
იმისი არ იყოს სპონსორთან რომ მივდივართო, აუ ახაო რაცხაო აფერა იგი გასაჭირი გვაქვს რაღაცა ვერ მუშაობთო, რაცხაო არა ვართო, კარგად ვაფიქრ, ვაი რეკლამა გჭირდება, ვერ არა ხარ კარგად. რეკლამა და უფრო მეცი მუშავე. ელემენტარულია, ხო? რაღაცა სახალისო კითხვებიც მაქვს, ახლა მე დაახლოებით რაღაცები ამოწერილი და ორივე მინდა რომ სერიოზული პასუხები გამცეთ ამ ყველაფერზე. ზომბი აპოკალიფსში რო აღმოჩნდეთ რა. რომელი ნივთს აირჩევდით იარაღად? ანუ რა ერთი ნივთის არჩევა რო შეგეძლოს იარაღი, რა იქნებოდა შენი აზრით თქვენთვის? ბენზოხერხი. შენ სადიზმზე სხვა დადიოდი. მე უნდა სვარგი სამარა. კოსტია შენ? მე ზომბად გადავიხსეოდი ისე. ცოტა მე ხა ჩემნაირი ზომბი და დევერეოდი ზომბებს. ის ზომბად გადაიქცეოდი? აი, მისაღებია, გაშენი პასუხი. აი, მიდიხარ ავტომობილით რა. და მოგეხსენეთ რაღაც ძრო ხარი ყველაზე დებილი ცხოველი რა. ნებისმიერი ცხოველი, ბიჭო, რო უახლოვდება, მანქანა, რაღაც, ახელი, ას რო უწევ, აქ იმის ინსტინქტი და განცდა რომ გაიქცეს რა, და თვით გადარჩენის უნარია ყველას. ძროხას იმენა 200 თუ ახლოვდება და იმენა ძობს, არ იძვრის. და მოგივიდათ ასე მანქანით, ვიდიხარ, ძროხარი წინ. თუ შეგიძლია ვთქვა, თუ შეძლებთ, რომ აიყვანოთ ხელში და გადაასვათ გვერდზე, ტრასისიკე. მე თუ მომინდა გადავა. შოთასაც თუ მოუნდა გადავა, მაგრამ თუ მომაჩემია რულზე. მანქანა უკიდე, ბიჭო. მანქანა უკიდე და 5 ჯერ დაეჯახა თვეში. გადავაგდე მანქანა. და ბოლოს საპატრულოში მივედა ძროხასი მე უნდა ამეღო. და 5 ვეჟე გადმოუხდა. არა გამახსენდა ჩემი და ძროხის ისტორია. ოჩე იქიდან თავში რო დავარტყი, ტრაკის მხარე მოუწია ზუსტად ჩემი მასთან, სარკესთან. და სარკე ჩამოწეული იქნა და დარტყმისგან ეთყვა გაასხა. მანქანაში შემოასხა. ძროხა შემესხა მანქანაში. აი, ყველაზე უცნაური აი ხო ჩემთვისაც უთხრათ რაღაც ცოტა მაღალი რო არ წამოდი იგი ამაწევია ყველაზე უცნაური რა გახსენდება რო უთქვიათ ამაწევიეო ან გადამაწევიეო ან რა ვიცი წამაღებიეო ან რაღაც მაგდაგვარი რა ღვინის ბოჭკა 220 ლიტრიანი 220 ლიტრიანი ამაწევიეო ღვინის ბოჭკა თუ კასზე ამო ხო ასლიანად ამაწევიო იმას სალსა გადამადგმები შენთან რა ვიცი ჩემთან მე რა ვიცი გამოსილებული ადამიანის მეტად დღეს მაგარი დათო იმედია მე არ მგულისხმობს იმიტომ რომ ვანა ავატანიო ნინა პროსტა გამიგორდა რომ ლიფტი მუშავდა შეეტია ლიფტში ბინასთან გავაჩერე და არ ვიცნობ ტიპი მოდის და მეუნება ეხვერძებიო ესე მომ პიანინა მოტანიო მეცხრე სათულზე ვარჯიში მიდივარ ხე მე იერა ვარჯიში გასა ამარბენი ერთიო ხო აბა ახლა უნდა იკითხვა ის სიცოცხლის ბოლომდე ერთი ნივთი რო იყოს რა რაღაცა მოგითხარ რომ ერთი ნივთი აირჩიე რაც მოგიწევს რომ სიცოცხლის ბოლომდე აწიო რა იქნებოდა ნუ ნივთისაგან რა ვიცი ნებისმიერ რამე რა ნუ ერთი რო გქონდეს ასარჩევად რა რო სიცოცხლის ბოლომდე ანუ მაშ ტანგა და იგი და ხან იგი არა ძროხა და რაღაცე ერთი უნდა აირჩიო არ ვიცი შენ დაფიქრდი რა რაღაც მე ამას რა უკვე რა მიახმები რა მიგრი მაგრამ აუ კოუზი ალბათ რომ წამოსაჭმელი რა ეს ლოგიკური ამაზე მე არ მიფიქრია შენი ვინძური აზროვნება საწევიდო და ახლა მიახლოვებ ხთები მაგრამ მე ძუძუები მე ვიფიქრე მაგიმ არა აღარ ჯეკო შუქანი ქალე ჯეკო ითქვა რომ შუქანი ქალე სოხანი ხალე ძალიან კაი
ერთ ჭამაზე ხან ამდენი ქათამი გჭირდება დაახლოებით. არა ვარ ჩვენ ჭამელები, არა. ძალიან ბევრსაც ავჭამთ ხო? ხო, არა, მე ვჭამ თქვენი მათ. შევაჭამ ისე არა. ციციბურა ძირითადად, ხო? ბროკოლი და რას აჭამე, ხორცის გარდა საჭმელად არ მიგაჩნია რა ხო? ერთი ქათამი ყოფნის მე. ერთი ქათამი და ერთი ციცი. მთლიანად რომ მოგვიყვე ამბავი, პირველად რო ჩამოდი, კონსტანტინე რო გაიცანი, როგორ იყო, რანაირად იყო, დილიდან მოყოლებ რო ადექ შეიცვი, მაგედან მაინტერესებს ყველაფერი. ესე იგი წინა დღეს ვწერდი ინტერნეტში რა. ხო და დამპადეჭა ჩამოდიო ჩემ დარბაზშიო და წავედი ხე მეორე დღეს რაჭი და ღვინით. უნდა მეჩუქნე ღვინა და ველოდები ხო ძალიან დიდია, კი ვიცი, მაგრამ ანუ ამხელა თუ იყო არ წარმომედგინე და ან მაშინ ვიყავი 70 კილომეტრს პატარა ვიყავი რა. ამხელა კაცები არ ყავდნენ ანახი არასდროს და ველოდები და მოვიდა და რო გადმოვიდა მაგიდან დიდი წვერები, თამაში ფუტი წვერები ქონდა. აქამდე მან წვერები. და გადმოვიდა, ძლივ გადმოვიდა მანქანა და თავი გადმოყო და რო დადგა ფეხზე და მეთქი ვინ და სამოვდიოდი. კანკალით მოწოდე ვინ. მაშინ ნახე პირველად და მაცდევინა რაღაც ვარჯიშების ტრამვანის. კაია. შენ მოგწერა პასუხი ხო? კი. მე ახალ ვერ მიტანს ვერ. დასინო უყურს ხანდახან კი. არა, დასინვა კი ბევრი მისჯობა არ შეჯიბრის მასე მოუწერია ადრე რას რომელიღაცა გვერდზე რაღაც მანქანების იმაზე Facebook-ს. ხო და ერთხელ ვიღაცამ არ მიწერა იქანა პასუხი და ვეგონე მე. შენ კი არ მეგონე გევიკითხე და ვინა ეგო დათოია მაგის უბრალოდ და სხვა იყო ადმინი. მაგისო ყველაფერი არის დათოია. ჩემი მანქანაში იჯდა იქ არა. ხო და თურმე ეგი წერს იქანა რაღაცებს, ეგი რაღაცებს თავაზობს თუ რაღაცა კაროჩე და არ წერს არავინ პასუხს და ამბობს გონი ვარ მე რომ აუ ნახულობ ამას სპეციალურად და ვიკიდებ და ხო პოსტია და მაგაზა ვამივწერ და რა გამევიყვან შეჯიდა და ცოდო მე ნახა ერთი მესიჯი ზიმო ამდენი წლის წინ ეკნება და პოდკასტი ახლა წარმოედგინე ერთი მესიჯი მენა ამის იგი რა ქვია სურვილი რო გამოხატა რომელი ჯობია თქვენი აქვს რომელსაც აირჩევით მსოფლიო ჩემპიონობას თუ ულიმიტო სტეიქს მსოფლიო ჩემპიონობას ვინ არის სტეიკის გადასამხარე კარგად ჭამდი დუბაიში რომ შეიკალი ასე ხო იმენზე ჩამოუთალა დუბაიში სლაის და ამან მოიც იგივე საინ გამოარტვა თვითონ რაზეც იგო ის და იგივე კაი საკვების რაოდენობას ზოგადად კალორიებით ითვლით თუ კილოგრამებით? არ ვითვლით, 10 კილოგრამებით და არც ისე რა ჩადის კუჩი, იმას ნორმალურად. შოთა. ზეგი, შენი მომავალი გეგმების შესახებ ვიცით. რა გვახახავ წინ ყველაფერი. ხო. მაყურებელს თუ უთხრათ ახლა ცალ-ცალკე მოძრაობებია მან და ახლა ბევრი მოძრაობებია შეიძლება სხვა არ იცოდეს ახლა მოძრაობებია ასე. აი რა გეგმაში თქვათ აი შენთვის თქვათ წელს რა წონაზე გინდა მიახლოებით მისვლა აი რას გრძნობ რა შეგიძლია გააკეთო წელს მაგრამ თქვათ ამოწევას რა დედლივცე შტანგაზე აი რამდენს ფიქრობ რომ წელს გამოგვივა თქვათ იმიტომ რომ შაშა ჩვენ დავაფიქსირეთ 300 ხო 300 იყო ჩვენი რეკორდი და აი წელს ნუ 320 იგივე ამოწიეთ 10 კილოთი გავაუმჯობესეთ მაგრამ აი რა წელს რამდენი გინდა რა არის შენი მიზანი თქვა რა. ესე იგი წელს მინდა მინიმუმ 360 რო ამოწიო რა. მაქსიმალურად მივუახლოვდი 400. და მე მგონი შემილია. წლის ბოლომდე უნდა მოვასწრო თუ ეჭველი. ამიტომ ერთი თვერას დაწყებული ვარ და უკვე 300-ს ავწდით რა. ხო და 300 სერიოზული ზონებია. კი. ცოტა ხანი დაწყებული ვარ მაგრამ მე 300-ს არ ვავწიო. ჩამოგითხრეს პროგრამებიდან რომელია შენი ფავორიტები რა? ნუ ახლა ბევრი არის. ესე იგი. ჰავტორი ედი თუ ზუდრუნას? ჩემთვის ედი. ედი? აა. ედამ შენ? ედი ხო. ჩემთვის ზუდრუნას ვიცი, მაგრამ მე ედი მივახსოვე. ო, ჩემთვის ზუდრუნას. მაგი იგი არა ედი, კროსიკებთან გენდრო დარბეს უბრალოდ. ხო. ახლა ცოტა აურია. ახლა ისა რა ქვია? აწყვეტილია იგი. ხო. აღიჯებული. მაგენ სეგიში რატო ედი? აი ძალიან მივასებოდა სულ თან დიდია.
სტატიკურად ძალიან ძლიერია. კი. ყველაფერი ძლიერია თან. კი, კი. ხრები ძლიერია, გამოწევა ძლიერია. კი, მქონდა ბედნიერება ჩვენ ერთად გამოვდიოდით შეჯიბრებებზე და ბერი მომიგია, ბერი მოუგია. ეს მაგარი სპორტსმენია, მაგრამ ჩემი აზრით, ნუ ჟუდრუნასი, შედეგებით ზიდრო, ხო. იმიტომ რომ 115 წელი წողღებელი იყო რა თქო. ნუ 350 შეჯიბრი აქვს თავის კარიერაში ჩატარებულა 300-ზე აქვს პირველი ადგილი. რა ეს არის სტრონგმენის ლეგენდა ჟუდრუნას ავიწყას. სტრონგმენის პელი. სტრონგმენშია პელე და მაგით დავიწყე რა და ხა სტრონგმენს შოთა საერთოდ შოთა რა მაინტერესებს ახლა იცი აი სუპერ გმირი რო შეეგეძლოს იყო რა რომელიმე ის რა ქვია აი მარველის სუპერ გმირები რო არიან შენი აზრით რომელი სუპერ გმირი იქნებოდი რა მიმართულების რა ერთული შეგებოდა რა ეგი ახლა ხარი რაღაცა რაჭველი დათი რაჭველი დათი მართლა ხო რაღაცა მაგასთან შენ გუთაისელი ხარი ხარ მე ხო სხვა შავი ხარ წითელზე ვარი აგირებს ხო იცი ხო ასეთს და ისეთს ბოზორი ფერია გაიგე და გვევასება არა მართლა უნდა ვიფიქროთ ახლა მაგაზე კოსტიას ახლა აქვს სახელი გინდა არ გინდა ჯორჯიან ბული ხო და თვითონ შეაქმევით ჩემი ექსახილი არ შემიხვდებოდა ჩემსა ჩემ აქვეს სკიბა ერთი ანდრეის სკიბა ამერიკაში მაგარი კაცია ძალიან და მაგას შემარხვა ჩემი ტრაპეციების გამო ხარი რა ხო შემა კუხე ზოგი კუხეს მიზა კუხიანიზე ვარი აქ და მაგიდან აუდება მაგიტო მიზახია ბლიად რა რატომ ვერ მივხვდი კაი მეიცადი ახლა ესე იგი მოგვიყევი დღეს რა ღონისძიება იყო რა წონები გააკეთე შენი მაქსიმუმები და როგორი მაყოფილი ხარ შენი შედეგებით რა ნუ მაყურებელს რო ვთქვა თვა მეგებიც დღეს იყო საქართველოს ჩემპიონატი, სამი მოძრაობა იყო, ამოწევა, მორი და ზერხერი. და სამი მოძრაობიდან ორ მოძრაობაში პირადი რეკორდი გავუკეთე. ზერხერში 245 ამოწიე, ამოწევაზე 320 და მორზე ავწიე 140. ჯამში 755 თუ რაღაცა, ხო. გავხდი საქართველოს ჩემპიონი. ძალიან კაი. მე რა მაინტერესებს კოსტიას ვიკითხე და ესე იგი მაინტერესებდა ახლა სხვა სფეროს წარმომადგენლები როგორ ავართ იცი რაღაცას სანამ გავაკეთებთ მანამდე ტესტავთ იმას ვაკეთებ შეგვიძლია იმის გაკეთება თუ არ შეგვიძლია და თქვენ სპორტში ესე იგი ასეა რომ ანუ რაღაცა რეკორდზე რომ მიდიხარ ის განაკეთები არ აქვს ხო ის ვარჯიშებზე მაქსიმუმს არ ვაკეთებ აბა როგორ ხდება აი თქვა თუ ემზადებით შეჯიბრისთვის და რაღაც წონა გვაქვს თქვა 350 გვაქვს დასაძლები და შეგასაკეთებ ვარჯიში მოგწერ შენ მე თქვი წონას იმ წონას თუ გავატარებ მე შენ იცი უკვე ავწერ თუ არა იმ მაქსიმუმს რა აი სინქრონულად მუშაობ ეგ კოდიდან გამომდინარე ვიცი რას ვწერ არა ხო ყველაფერს მითანხმებს რა როგორანაირად და რა ვიცი 1-2 წელია უკვე ასე ვარ რა ანგა ყველაფერში ვიხმარები რაში შემეძლება მე დაიმიყურო დამეჯო მაგდაერი რაც აგერ არ ყავა ყველაფერში მეხმარება მართლა იმ ეკიპირება და ყველაფერი რაც არის საჭირო კოდე მაძლევს ყველაფერს მიდი შენ მიაწეხი წონები აწიეთ და მე გადარეკავს ადმორეკავს იქანა და ის იმდონემდე ავიდეს სადაც საჭიროა მე დავრეკავთ კაცო რა პრობლემა შევაწუხებ და სხვა სწორდება რაღაცეები საქმეები ჩაწყობა და იგი ნეპოტიზმით შევიდე ნეპოტიზმის გარეშე შენ როგორ იმაშები ვარ ყავდა ეს აზრის მომცემი როგორ იმაშები ეგ მე რა ვიცი ახალ საბარებდა და არა ამ იმაზე გუგლავდი ვინას ჩემ დროს ბიჭო ისე იყო 2009 წლიდან ხო დავიწყე ახლა ყველას არ ქონდა მართლა კომპიუტერი ახლა სახში და YouTube და რაღაცეები და ესე და ვაფშე ძალიან ისეთი თემა იყო ახლა ეგ ვაფშე რაფერი არ ვიცოდი და ტელევიზორში გადიოდა ევროსპორტზე ღამის 2 საათზე შაბათს გადიოდა ზუსტად ეგ სტრონგმენის ლიგა ჩემპიონატი გადიოდა და აქ გამოდიოდა სავიწყას რა ჟუდრონას იქ გამოდიოდა და რიგებდა და იქიდან ტელევიზორში და მევასალო უსტიდი სულ ღამეს უთევდი რა მაგას 3 საათი გადიოდა ხოლმე მომეწონა შევედი და არანაირი ინფორმაცია ხო არ მქონდა საერთოდ მაშინ ინტერნეტთან კიდევ წვომა იმნა იყო შუქი არ იყო ახ საერთოდ მივედი შტანგისტების დარბაზში და იქ მასწავლეს ჩაჯდომის სწორად კეთება, მოწევის სწორად კეთება, თავზემოთ სწორად კეთება ვარჯიშების და რამოდენიმე წელი იმათთან ვივარჯიშე. ისე რომ არ ვიცოდი საზღვრებგარეთ ვაფშე ახდებოდა როგორ ვარჯიშობ და მე როგორ
კომპიუტერებით შემოვიდა, ინტერნეტით შემოვიდა და YouTube-ზე. და ანუ ნახულობდი სტრონგმენები როგორ ვარჯიშობდნენ და იმის დამიხედვით მე ვადგენდი რა და ამ დადგენაში ძალიან ბევრი და დავყარგე. იმიტომ ვამბობ, რომ დღევანდელი თაობა საქვს ყველაფერი. თუნდაც აი მე ხო აგერა ვარ ახლა და შოთას ვეხმარები და შოთას არ დაუკარგია თქვათ ის წლები რა წლებს დავყარგე მე. და იმ ზუსტად იმ ცუდ პერიოდში როცა არავინ არ იყო, კი შტანგაში რო შევრწულიყავი ბაზარიერა ტრეინერებიც არის, ყველაფერი არის. ჭიდავში შედიხარ, ჭიდავში ზმაო არის, ყველაფერი. ხო, მაგრამ რას ვამბობ, კოსტია, უფრო ნახე ჭიდავი, ფეხბურთი, ეს ისეთი სპორტებია. გესმის რომ შეიძლება დღესაც ეხა ამ წუთას რო იკითხო, რაღაცა 10000 კაცს უნდოდეს მოჭიდავე გამოვიდეს. არა, ნახო. 10000 რატო გემონები, ისე განვითარებული იყო ხო საქართველოში ხო და ეს სპორტი არ არსებობდა. და ჩემთან ერთად შემოვიდა საქართველოში და ვინ მასწავლიდა ზმაო მაგას? რა მაინტერესებს? რა კითხავს დავუშვი. ევროსპორტიდან უცბად იმათთან რომ მოგწი რამდენიმე წლის მერე იგივე შეჯიბზე ეგ რეაქცია 2016 წელს წავედი პირველ სტრონგესმეზე მიმიწვიეს კაროჩე და ვისაც უყურებდი ევროსპორტზე ისე დავხვდე ნიკ და შოკირებული ვიყავი. აი წარმოვიდგინე მე მისმერი YouTube-ზე ხო ყველას ნახულობდი და მე ვასებოდა ვაფშე სუკველა და მე ვიღაცა ქუთაისში გაზრდილი დაბადებული ბიჭი წევედი აფრიკაში ბოტსვანაში კაროჩე შეჯიბზე 45 კაციდან ნახევარ ანუ 45 კაციდან ნახევარფინალი და ფინალი ფინალშიც მოხვდი და მეოთხეზე გავედი ბიჭო ვარ მოხთარა ჯერ საქართველოს ისტორიაშიც და ისედაც რა ნახევარი მიასედეთ წავაგე ედიხონთან მაგ ჩათლახთან რაღაც დაბლ პოინტი გაუკეთეს ხედი და მომივალე მონიტორი ხოთი ხულით მომიგო კაროჩე რა თავიდან რა იყო შოთა თქვათ ის ბიძგი რო თქვათ სტრონგმენის მიმართულება აირჩია და არა თქვათ რაღაცა რავი ჩოგბურთი ან რაღაცა ფეხბურთი ძიუდო ან რაღაცა ხო კოტე იყო თავიდან ჩემი ინსპირაცია რა კოტედან გავიგე საერთოდ ეს სპორტი თუ არსებობდა თორე არც ედი ჰოლი ვიცოდი მაშინ და არც იდრონ არავინ არ ვიცოდი ეს კაცი ვნახე პირველად რა და მე დავინტერესდი მე მოვიძი ინფორმაციები და მე გავეცანი ამ სპორტს მოკლედ ეს კაცია ჩემი ინსპირაცია და ის ვინც გამაცნო ეს სპორტი თან გაი ხარია სულ თავიდან ვნახე 2015 წელს ის რომ მოატრიალი იორ მოატრიალი ნიჭიერში 13-ში თუ 13 ხო ნიჭიერში ნიჭიერში მოატრიალი მანქანა ხო არა მართლა ასწორებს როცა ადამიანებს ვაძლევ მაგალითს გამიგე და ინსპირაციას რაღაცა ძალიან ისწორდება მართლა მაგრამ მთელი სერიოზულობით აღვიქო მაგ ყველაფერს და უბრალოდ რას ვამბობ იცი ეხანაც ამ თემაზე ვამბობ შეიძლება ახლა დღეს რო იკითხო და ჩაატარო გამოგითხვა 10000 ადამიანს უნდადეს გამოვიდეს მოჭიდავე 20000 და მეც 100000 უნდადეს გამოვიდეს ფეხბურთელი შენ სპორტში ახლა ამ სტრონგმენის მიმართულებით საქართველოში მაგალითად მიახლოებით მაინც ახლა შეიძლება ზუსტად არ იცოდი ახლა ვიღაცას რა სურვილები აქვს მაგრამ მიახლოებით რამდენი ადამიანი ხართ ვინც ფიქრობ რომ ამ სპორტში სამომავლოდ რაღაცა სერიოზულად უნდა რომ დაკავდეს რა ახალგაზრდა შენი ასაკის ადამიანებს ამ ეტაპზე ალბათ ერთი 5-6 კაცი ვართ ეგეთი რა 5-6 კაცი რატო გითხე იცი და რაზე მინდოდა გამომახვილებია ყურადღება ეს ისეთი სპორტია რა ძალიან ძიმე სპორტია ჯერ ზოგადად რა ფიზიკური დატვირთვა გაქვს აი უზომო არც ერთ სპორტში არ არის მე მგონი ასეთი არც მართლა არ არის ერთი მოძრაობა გიწევს 10 მოძრაობა ისიც უნდა გააკეთო ისიც უნდა გააკეთო ზურგითაც უნდა გაათრიო ხელითაც უნდა აიღო მუღამიც ეგ არის ყველაზე რთული მუღამი არის მაგრამ მაინც უფრო მეტი შანსია იმისი რომ რაღაცა ტრავმა აიღო ვიდრე ვთქვათ ლევანმა აიღოს ტრავმა ერთი ძირითადი ერთი ვარჯიში რომ ვთქვათ ხელის გადაწევაზე რა ხო ეგ არის და როცა რაღაცა შენი ქვეყნის შვილი შენი ქვეყნის წარმომადგენელი ახალგაზრდა ადამიანი ირჩევს ამ სპორტს და უნდა რომ ამ სპორტით ვთქვათ მსოფლიოს
სოფლიოს ანახოს და გააცნოს ამ სპორტით საქართველოს, ჩემი აზრით ის ელემენტარული რაღაცები, 5 ვართო, ხო, 5-6 კაცია, ხუთია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ორი კაცი არიან, შოთას ჩათვლით, 2 კაცი არიან, რომელსაც მართლა სერიოზულად. ხო და უნდა გვერდით უნდა უდგნენ ყველა შემთხვევაში ასეთ ფაქტს რა, გავიღებ ტელეფონს და მოსახლეობის ან თუნდა სოფლიოს მოსახლეობიდან ესე იგი, ყველა შედის ამ ფეხბურთში, ან ჭიდაოში, შტანგაში ძალიან პოპულარულიცაა და ამ სპორტს ირჩევს მოსახლეობის 10-ან 15%. ვისაც მართლა შეუძლია strong ეს იგი. მე მაინც მონიობ რომ უფრო ცოტა. მე პროფესიულ დონეზე ვამბობ, ანუ არ ვამბობ მოყვარულებში, უფრო მეტია კაცო როგორ არა, მაგრამ მე პროფესიულ დონეზე გეუბნები. პროფესიულ დონეზე ფეხბურთში ვამბობ, რა ვიცი, 60%-ია. ყველას ფეხბურთელობა. ხო, აი დავუშვათ 20%, ხო? აი წარმოიდგინე, რამდენად გაბედულები, რამდენად განსხვავებული აზრი აქვს და რამდენად განსხვავებული გემოვნება აქვს, რომ აი და რამდენად რთული სპორტია და ამის შეჭიდება უნდა. გამიგე ეს მარტო ფიზიკური არა, მორალური სიძლიერეს ჭიდება, ხო, მაგას ვამბობ. და ნახე. ზუდრონა სავისკას აქვს ეგეთი რაღაცა ნათქვამი, რომ ვიტომ მიყვარს სტრონგმენია, რომ შემთხვევით არაფერი არ ხდება. და რატომ? შემთხვევით შეიძლება გოლი გაიტანო. შემთხვევით შეიძლება კაცს ააქციო. შემთხვევით, რა ვიცი, იმდენი რამე მოხდა რა ძმაო, ხო? ჩავალო კალათში. აი შემთხვევით შეიძლება შენი ცხოვრება შეიცვალოს, რა. ისეთი რამე მოხდა, მაგრამ როცა შტანგაზე 400 კილო არის, იმას შემთხვევით მიდი და აზია როცა შტანგაზე 400 კილოა, იმას შემთხვევით ვერ აწევ, იმას უნდა მოიერიო. ასე რომ თვითონაც სპორტს ქვია ეგეთი სახელი, World Strongest Man. უძლიერესი მამაკაცი. და რო იწყიან კიდე, აი ყველაზე ძლიერი კაცი ესა. არა, თუ გინდათ რომ სოფლიოში ყველაზე ძლიერი კაცის ტიტული გქონდეთ, უნდა მოიგოთ World Strongest Man. ოკეი. ლევანი არის სოფლიოში ყველაზე ძლიერი მკლავჭიდელი. ლაშა არის ყველაზე ძლიერი შტანგისტი დედამიწის ისტორიაზე და ლევანის ბადალი არ ყავს, მაგრამ World Strongest Man-ის ტიტული ეკუთვნის მარტო World Strongest Man-ის მომგებელ ადამიანს. გამიგე და დღეს არის Tom Stolpmandy, რომელიც გახდა World Strongest Man-ში მესამე თუ სოფლიოში ყველაზე ძლიერი მამაკაცი. ხო და იმ ხელა გრძნობა რომ World Strongest Man-ი ხდები, просто არ ვიცი რა, ხო და მე უკვე 2016 წელს მე ტოპ 5-ში ვარ, ახლა 2 წელს თუ არ ჩავთვლით, იმიტომ რომ ტრავმების გამო შევეშვი თუ არა, წამყვანი strongman-ი ვარ ზმაო და უდიდესი სიამაყეა, რომ ჩავდივარ ამერიკაში და ვეუბნები რატო შემოდიხარ და ვეუბნები რომ მე ვარ World Strongest Man-ის კომპეტიტორი, ანუ მონაწილე და მახსენე ამერიკას დამანებე თავი დამეწყო დეპრესია. მაყურებელს ახლა უნდა ვკითხო ერთი რაღაცა რა. იმიტომ რომ ახლა მაყურებლის აზრი მაინტერესებს ყველაზე მეტად. ეს ჩემი ბატონი მიიწვიეს რამდენიმე თვე ამერიკაში ერთ-ერთ დარბაზში უნდა ავარჯიშოს რაღაცა ბავშვები და რაღაცა. ცოტა ხანი უნდა იყოს ამერიკაში. საბუთებით ისე მალე მოგვარდა რომ გეგმაში არ იყო და უცებ რაღაცა აი წინადადება შეთავაზეს რომ ამერიკაში ჩამოდიო, ცოტა ხანი უნდა იყოს იქით. რა ვქნათ? ბავშვები კი არ გავავარჯიშო. კლუბმა შემომთავაზა რომ გამოვიდე კლუბის სახელით. და ანუ საქართველოს სახელით არ ხომ უნდა, მაგრამ მომემზადე იმ კლუბში და ფორმეყოლები ახლა კიდევ წარვადგინო კლუბი, ასე რომ ხო რა. ზბორებს გავივლი ამერიკაში, ზბორებს. გავაგზელოთ, არ გავაგზელოთ. რა ბეწვეწით. დაწერეთ კომენტარებში. რაღაცა დაწერ, რაღაცა თქვით. დაათო, წადის სახში, მიხედე საქმე გაქვს მილიონი, რა გინდა? ან დაათო, მიდი მიაწეკი, აგერა ვარ ჩვენც. და მაგი რო ჩამოვა, მე გააგზელეთ ერთად. ოღონ კი ხვეწებ, ახლა ვინცა TikTok-ერი ადამიანი არ დათაგოთ თან. ახლა ვიღაცა ეგი დეიჯინე და ეგი არ ხარ. ახლა არ გაჭუი და არ გადა. არა, მართლა დაწერეთ. რას ფიქრობთ, იმიტომ რომ მე ვერ ვფიქრობ ვერაფერს და რაღაცა მარტოც არ მინდოდა და არა მაქვს სურვილი რომ მარტო გავაგზელო რაღაცა რასაც ვაკეთებთ დაფრინავს. და თქვენი აზრი მართლა მაინტერესებს, იმიტომ რომ თქვენი აზრიდან გამომდინარე მივიღებ გადაწყვეტილებას საბოლოო ჯამში რა და გაგრძელდება თუ არა ეს პოდკასტი რა. ასე იქნება. ჩვენ ახლა აქედან ეხა მოგვივალთ გემრიელობები და ამ გემრიელობების ჭამის შემდეგ უნდა წავიდეთ ათლეტიკში, ავტოკარტნის 12 ნომერში, ახალ მაგარ დარბაზში,
სადაც რაღაცა სურპრიზი გველოდება. არ ვიცი ხო რაღაცა გახოს. ხო, რაღაცა კოსტიას გავუხატე. სიურპრიზები მიყვარს. ეხლა კი ტრადიციულად ჩვენი დღევანდელი მეგობარი კომპანია, ეს არის გოჩის ქუთაისი და არა თბილისი, ანუ ეს არის გოჩის ქუთაისი, რომელმაც გამოგვიგზავნა გემრიელი ბურგერები. და აღგენის ბურგერი რომ მიყვარს. ნავანაყვარს არჩევები რა. ჩემი ხელები არ შეიმჩნიოთ, ბავშვს ბაღის რაღაცები ქონდა გასაკეთებელი და იმაზე ვეხმარებოდი საშინო მდგომარეობაში მაგ. უბრალოდ აი ეს უნდა გადა. აი. დღევანდელი პოდკასტი დასრულებულია, დასრულებული არ არის, იმიტომ რომ ჩვენ საბოლოო ჯამში დარბაზში უნდა გადავიდეთ ახლა კიდე. უბრალოდ აქ გავაჩერებთ ახლა, გავძღებით კარგად და მე მაგარ დარბაზში წავალთ და ვნახავთ რა სურპრიზის დაგვახვედრებს ათლეტიკი. ყველაზე მაგარი ბურგერია ქუთაისში უეჭველი უნდა ვთქვა. ყველაზე მაგარი ბურგერი, ასეთი მაგარი ბურგერი ქუთაისში არა, ჩემი გემოვნებით და სხვის გემოვნებაზე არ ვიცი. ყველაზე მაგარი. ჩვენი ყავხორია ხორცამის. წავედით. დავაშოთ, მოვსწროთ. ახლა ჩვენ ხალხს არ ვაყურებიებთ ხოლმე ზოგადად როგორ ჭამთ, იმიტომ რომ აი რაღაცა. მოკლედ სტუდიაში კარგად გამოვძეხით გოჩისის ბურგერებით და ეხლა მოვედით ავტომშენებლის 12 ნომერში, სადაც ესეთი ათლეტიკის დარბაზია გახსნილი და ჩვენ უნდა ავიდეთ, რაღაცა სურპრიზია ამ დარბაზს კოსტიასთვის. და უნდა ვნახოთ რა ხდება, რაღაცა ისეთი სურპრიზიაო, სანამ კოსტი ამერიკაში წავაო, მანამდეო უნდა შემოგვიაროთო და უნდა ნახოთო და წავალთ ახლა ცოტა გადავხედავთ როგორი დარბაზია, რა ხდება, როგორა კმაყოფილია, როგორც ვიცი, სულ ყველა და მთელი ეზუბანი აქ დადის და ახლა ვნახოთ რა სურპრიზია. რა სურპრიზია ვნახოთ კოსტიასთვის უკვე შიგნიდან. მაგვიზია. ესე იგი ამოვედით ახლა დარბაზში. დარბაზი ძალიან ხოხთა, უდრო, ძალიან კარგი დარბაზია, სუფთა დარბაზია და რა ვიცი. ასწორებს რა ეგეთი დარბაზი. მოტივაციას კიდე დათო კუხიანიძე შემოგთავაზებთ აგერ ბიცეპსების აწევაში. მოკლედ, მაგრად გამიხარდა, ეხლა რაც ვნახე აქ ამ ოთახში, აქ მგონი ვარჯიში საერთოდ არ შეიძლება, ვინც იქნება დარბაზის მომხმარებელი, უნდა შემოვიდეს ხოლმე დაათვალიეროს ეს ოთახი და გავიდეს მერე მშვიდად და წყნარად არტი არის რა აგავრობა. ჩემი აზრით ეს ყველაფერი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დარბაზი რო გაქვს ერთია, მაგრამ ქართველი სპორტსმენები რო გიყვარს და აფასებ, ეს არის კიდე მეორე და გამიხარდა ძალიან მარტო იმის გამო ვივლი ხოლმე აქ რო შენი სურათი მდახო ხოლმე ძალიან გამიხარდა და მართლა მალადეც ათლეტიკს რო ასეთი იდეა მოვიდა რომ გამოჩენილი ქართველი სპორტსმენები ქუთაისლები არა მარტო ქუთაისლები აი ყველგან ხედავთ ეხა და კიდე პროცესია როგორც ხედავ ბევრი რამე დაიხატება და დაემატება ამ ოთახს და რა ვიცი მე ძალიან გამიხარდა და ყოფილი ვარ და შენ ალბათ სხვათა შორის მართლა გამიხარდა და ფოტოც ისეთია შერჩეული აი ძალიან მაგრად უხდება კედელს საღოლ ბიჭებო მაგრები ხართ და ეს არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე მაგარი წელი 2019 წლის ჩემპიონატი ევროპის ჩემპიონატი სადაც ყველაზე მაგრად გამოვედი და ეს ბოძები დავიკავე ერთი ბოძი არის 250 კილო ანუ ასე და ამდენ ხანს გააჩერებ რა და ერთი წუთი მქონდა ასე გაჩერებული ხელებში და
ყველაზე მაგარ ფორმაში ვიყავი ამ წელს. და ყველაზე კარგი ეს არის, რომ და გულში მოხდა რაღაცა კარგად, რომ არასოდეს არავის ასე არ გამოუხატია ჩემს მიმართ სიყვარული, ასე არავის არ დაუხატევარ კედელზე. პირველია და ეს დიდი მადლობა. მართლა მაგაზე ახლა მე დავფიქრდი. ეს იდეა მოუვიდა, ვინც შექმნა და ვაფშე, რა ვიცი რა. ხო. ძალიან გამიხარდა, ძალიან მაგარი. პირველია 13 მეტეს ჩემს ქალაქში ქუთაისში, ამაზე მეტი აი რა ვიცი. ლამაზი. ფუმფულა. მოკლედ წავედით ახლა ჩვენ მადლობა ათლეტიკს რომ ჯერ ერთი რომ კარგ საქმეს აკეთებენ და ჯანსაღი ცხოვრების წესს ნერგავენ, მეორე რომ უმნიშვნელოვანესი რაც არის ამ ყველაფერში ქართველ სპორტსმენებს, წარმატებულ ადამიანებს აი ასე გამოხატავენ მათ მიმართ სიყვარულს და ნამდვილად დასაფასებელია ეს ყველაფერი. კი ხედავთ აგერ გახარებულია კოსტიაც თავის ქალაქში ასე ახლა ნახატი არის მისი უკვე იქნება და ბევრი ადამიანი ნახავს ამ ყველაფერს. ჩვენ კი დროებით გემშვიდობებით. კოსტია ხვალ უკვე ეს გადაცემა რასაც დაიდება კოსტია უკვე ამერიკაში იქნება თავის საქმეებზე წასული. თქვენ კიდე გვირჩიეთ რა ვქნათ, ვესტსაიდი გააგრძელებს სავარაუდოდ მოღვაწეობას, კიდე ჩვენ გვაქვს სხვა პროექტები დაგეგმილი, რომელიც უკვე გარე გადაღებებთან იქნება კავშირში და ბევრ საინტერესო რაღაცებს შემოგთავაზებთ. ვესტსაიდზე კიდე რა ვიცი გვირჩიეთ რა ვქნათ, როგორ მოვიქცეთ და იმის მიხედვით გადავწყვიტავთ ყველაფერს. ხო ასე ძმაო, შენ ამერიკაში რო ჩახვალ ვიდეოები გამოვაგზავნე იქიდან და ონლაინ ჩაგვერთე ხოლმე პოდკასტში. დავედით.